გაიწიე თავი. ჩამწხინეს, აგვაფეთქეს, მალე! ბიჭებო, ერთ გთხოვთ. ოღონდ ხიდეში არ გამომაყოლო. გამოცხადე ჩემთან. არის წმოდა იქ. ახ, ჩემ კუდი აიფარ კარგად ხუდა. ბატონო სერჟანტო, თქვენი რიგითი გვიანიძე. რიგითი გვიანიძე თქვენი მძანე. სალამ მებრძოლო! ზურგისა, კე. დაწე! დაწე, დაცი დაბლა. ო, შემდეგ? დგას ესე, გვიანიძე. შემდეგ. არ ვიცი უფროსო. გავიგე ბატონო. ვერ გავიგე. გავიგე ბატონო. გავიგე ბატონო უბრალოდ შეზად. ხო ფეხები შეატყუპე. ხო გასავა სერჟანტმა. რთულია მერე რამე? მოხსნადო დანებებული ხარ. ან სიტყვა არ მოხრი დადევი. თქვი. გააგრძელი. ნუ ჭერდები, გააგრძელი. ა ბეჭებს დავდე. ელექტრის ხანახლა. 3 3 4 4 რამოდენიმეჯერ რეზის რო გავხედე, ესე აკეთებდა რა. მე მგონა რომ ფეხბურთზე ვიყავ და ეს რაღაცებს ვაკეთებდი და თურმე აქ რაღაც ხელები უნდა გაშლო რაღაცები და ავაწყვე რა რაც შებეძლო. საღოლ ბიჭები ჩემი. მე ჯარისკაცი არ ვარ ძმა. ვიდრე დაგეწევით მე ოპერატორს არ წამოვა. რა? აი როდის მივხვდი იცი რომ ვერ გავქაჩავ ამას ყოველ დღე? ყოველ დღე. მერე ბოლოს როცა ჯიმანაზე. ანუ სერჟანტს ანუ ნორმატივები ყველამ ვერ ჩააბარა, სამწუხაროდ ბიჭები ჩაიჭრნენ რაღაცეებში, რას ვიზამთ. რამდენი ლარი დოლარის გაცეთ? 250 ევრო. ზოგადად ბიჭები 10 წუთში მორჩნენ ჭამას და რევაზამ ერთი კვერცხი გაბრწყნა 10 წუთში.